Nemțeta de undel dreșoris. Da, își aris zâlin zime criminogenului vitareba. Da, amam ce vălși. Zogat ați hazugat doi băși. Îmi se gândește, rom cartul i-a ținut bispe. Iar obișnui, mati usabt chovba, mati șuile bismu usabt chovba, mama ulis usabt chovba, mama vali thau bismu usabt chovba. Arăris datul. Mie var efterti, olaz nateli magali timișa. Rogori confortuli, ob irvelt alebși, da ușuat. Tundat business-istuis, cartul lui Tunis Piro Bebši, sunt quad, choreba, da, sakmienoba. Da, dres, asevevari, misi na telemagalti, seve rogorc, uhamravi, ce mna iri, atiata sobit, asiata sobit, te da, romelsac, da, ușot, asimetrit, șuilis moșore biseșinia. Da, e saris masobrivi și și de un dublu, bă, cu cartul iuț nebis mi-i mărt gacenili, da. Da, merți bune, trom, are naieri biznesi, are peri am cuernat. Te da var, mama brzan de bidec, o la ojahist euro, trebuie să smac urabus, o la scaus ojahist euro, ho, mama vali taubis aromat geneli. Da, are peri am cuernat, dar pasobis, rodesat, s-a storzet, geba, ce e nișul lebis, usa putu, bă, rodesat, ghicen de bai, mizgan starom. Alepși sau câte soșe îmi trebuie am hrăli suflăbis pe irobe, și ce nișuile bi susap trebuie barari dațului. Da, oare si, rude să-ți ghicem de bani, nisi ganțea. Rom șeidz leba, e hrăli suflăba, cu ce se cos, ce zrde li, da, cu ce galde, zgahti li, partni orat, imit om rom, arceu nebze, cu ce arogorți, bergeti, cirdeba. Aia se pe irobe, și tam șobel, partiul obare, ax. Aia se pe irobe, și cartul iuț nebi să am ce veliți, ki șeidz leba. Agar gahdes, cartul iuț, agar gahdes, cartul iuț nebi să am ce veliți, ki șeidz leba. Agar gahdes, cartul iuț nebi să am ce veliți, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი და ასევე ეს იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი იმისა, რომ ვანო მერაბიშვილი თეთრ ცხენზე შემოbrundes ქართულ პოლიტიკაში, ხო? ცოტა რთული ამბავია ჩემი აზრით. ხო, არა, ეს იქნება ქართული ოცნების მხრიდან ყველაზე ესეთი როგორ გითხრათ, გაშლილი ხელით და გულით შეთავაზება ანუ მერაბიშვილისთვის, როგორც მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრისთვის, როგორც ადამიანისთვის, ქართული უსევა ვერა კონტროლებს და მოდი ისე ვანო დავაბრუნოთ, ასე შეხედავს ამომრჩეველი ამბავს. Რომ კრიმინალის დათრგუნვა ვისთანაც დიდწილად ასოცირდება, ხო? ესე იგი, ოცნებას იქამდე მიყავს საქმე, რომ ალტერნატივა ასე დგება. Ხო, და აი ამიტომაც შუასის ასე ვთქვათ, გადაუწყვეტელი ამომრჩეველი საიტწავა დიდწილად იქნება დამოკიდებული სიმართლე გითხრათ, ახლა ოპოზიციური პარტიების განსაკუთრებული ნოვატორობის და იმის, რომ ამ სამი თვის მანძილზე ისეთ რამეს ჩაიდენენ, რომ გადაუწყვეტელი ამომრჩევლის გული მოიგონ და არჩევნებზე მიიყვანონ, სამწუხაროდ ნაკლებად ჯერა აი ასეთი ილუზიების. Მაგრამ ქართული ოცნების ბედს გადაწყვეტს დიდწილად არა იმდენად ოპოზიცია, არამედ საკუთარი შეცდომები. Tu ოცნება დამარცხდა, დიდწილად ეს იქნება საკუთარი შეცდომების, ასე ვთქვათ, საკუთარი შეცდომების ტყვე და საკუთარი შეცდომების შედეგი. Და დღე არ გავა, რომ ამ მიმართულებით საოცარი სიურპრიზი ბჭალებში ოცნებამ არ ამოაგდოს. Სხვათაშორის გიამბობდა ხოლმე ხუხაშვილი ესეთი იშვიათად მინახავს, რომ რიკოშეტით გასროლილი ტყვეებიო თავად მათხდებათო და აბსოლუტურად ვეთანხმები. Ესე იგი, ყველა მათი ნაბიჯი არის იმ ტოტის მოხერხვა, რომელზეც ისინი შედან. Ამიტომაც ოცნებას დღეს იმდენად ოპოზიციის გააქტიურების არ უნდა ეშინოდეს, რამდენადაც საკუთარი სისულელეების კასკადის, ხო, ანუ საკუთარი თავის და ნახოთ, რას შემოგთავაზებენ ისევ და ისევ, თუ იქნება ეს გამაერთიანებელი იდეა, რომელიც დაანთებს საზოგადოებას და დააჯერებს, რომ ამ ოპოზიციით ჩანაცვლება კი ბატონო, გავისტუმროთ ქართული ოცნება, მაგრამ აი ეს არის ოპოზიცია, რომელიც ამ იდეით მოდის და ამ იდეის თანამონაწილე მზად არის, რომ საზოგადოება გახდეს, ასეთ შემთხვევაში გადავალთ სრულიად სხვა ფაზაში. Თუ არადა გვექნება უმძიმესი არჩევნები ძალიან ბევრისთვის იმედგაცრუების, რომელიც იქნება ძალიან ბევრისთვის იმედგაცრუების წყარო. ხო, ნუ იმედგაცრუება გაჩნევისთვის, ხო, ხა ვინც მოიგებს, მისთვის ხო პირიქით იქნება. ბატონო არჩილ, თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? Ფიქრობთ თუ არა, რომ შეიძლება